მოგესალმებით მეგობრებო, განვაგრძობთ C# შესწავლას და განვაგრძობთ ახალი თემით, რომელსაც ეწოდება ფუნქციები, ანუ მეთოდები. ხო, შევისწავლეთ რა არის ეს ფუნქციები და მეთოდები, რაც წარმოადგენენ ისინი და როგორ გამოვიყენოთ. ჩვენ წინა ლექციაზე დავასრულეთ, ასე ვთქვათ, მასივებზე საუბარი, შევეხეთ მრავალგანზომილებიან მასივსაც, კერძოდ ორგანზომილებიანსაც. ვიფიქრე ხომ არ ჩამეწერა ვიდეო სამგანზომილებიან მასივზეც, მაგრამ აღარ გავაგრძელე, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ ორგანზომილებიანი მასივი, ვინც კარგად გაიგო, პრინციპი მრავალგანზომილებასთან მუშაობისა, იმან უკვე გაიგო და ანალოგიურად როგორც მეორე განზომილება დავამატეთ ჩვენს მასივს, ანალოგიურად დაემატება მესამე განზომილება და მუშაობის პრინციპი ერთი და იგივეა. შესაბამისად, აი ამ ერთი და იგივე თემის ტრიალი აღარ ჩავთვალე საჭიროდ. ნებისმიერ შემთხვევაში თუ დაინტერესდებით დეტალურად უფრო მეტ განზომილებას რომ შეეხოთ, შეგიძლიათ ინტერნეტში თავად მოიძიოთ ინფორმაციები ამის შესახებ. ამიტომ გადავწყვიტე რომ გადავიდე ახალ თემაზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის პროგრამირებისათვის და ამას ეწოდება ფუნქციები, ანუ მეთოდები. ხო, რატო ეძახით ორ სახელს, ამაზეც ვისაუბრებთ ლექციის განმავლობაში, რა თქმა უნდა. ხო, აგრეთვე გეტყვით, რომ ლექციის ბოლოს გექნებათ საშინაო დავალება, რომელიც შეეხება დღევანდელ თემას და იმედია ადვილად გაართმევთ თავს მოცემულ დავალებას. და ტრადიციულად, რა თქმა უნდა, სახში მოცემულ დავალებას მე აქაც გავაკეთებ იმათთვის, ვინც ვერ შეძლებს მის დაძლევას. ხო, აქვე კიდევ გთხოვთ, რომ არ დაგავიწყდეთ, რომ უნდა გამოიწეროთ არხი და მოიწონოთ ვიდეოები იმისთვის, რომ თუ გსურთ, რომ არხი უფრო პოპულარული გახდეს. მოდი დავიწყოთ და ვნახოთ რა არის ფუნქციები. ხო, მე ვახსენებ ფუნქციები და მეთოდები, ხო? ორი სხვადასხვა სახელი ვახსენე და ვთქვი, რომ ეს ერთი და იგივე არის პრინციპში. ხო, განსხვავება რა არის ახლა? ფუნქცია არის უფრო ზოგადი სახელი, მეთოდი არის უფრო მეტად კერძო და კონკრეტული სახელი. რატომ არის ესე? ხან რასაჭირო არის ეს ორი სახელი? მიზეზი ამისა არის ის, რომ C# წარმოადგენს ობიექტზე ორიენტირებულ პროგრამირების ენას. ეს ნიშნავს იმას, რომ ვერც ერთი ფუნქცია ვერ იარსებებს კლასისგან დამოუკიდებლად ამ ენაში. ხო, და იმ ფუნქციებს შესაბამისად იმ ფუნქციებს, რომლებიც ეკუთვნის კლასს, ჩვენ მიღებული არის ისე, რომ ვეძახით მეთოდებს. თუ ეხლა დაიწყეთ პროგრამირების შესწავლა, შეიძლება ცოტა ვერ გაიგოთ ეხლა რაზე ვლაპარაკობ, მაგრამ პრინციპში მომავალში აუცილებლად მიხვდებით და გაიაზრებთ რა ვთქვი ეხლა მე. ფუნქციები და მეთოდი შინაარსით არის ერთი და იგივე, თვითონ სიტყვა ფუნქცია უფრო ზოგადი ცნება არის, ხოლო მეთოდი, ასე ვთქვათ, ფუნქციის სინონიმია, მაგრამ მეთოდები უფრო მიეკუთვნებიან კლასს და წარმოადგენენ ერთი კონკრეტული კლასის საკუთრებას. შესაბამისად, ვიხმარ ორივე სიტყვას ფუნქციას და მეთოდს მომავალში და ამან არ უნდა დაგაბნიოთ და არ უნდა შეგაშინოთ. უნდა მიხვდეთ, რომ ვსაუბრობ ერთ და იგივე რაღაცაზე. პრინციპში ერთ და იგივე რაღაცაზე ვსაუბრობ. განსხვავება მათ შორის არის სუფთა ტერმინოლოგიური სახის. მოდი ახლა მივხვდეთ საერთოდ რისთვის არის მოგონებული ეს ფუნქციები, რა პრობლემებს წყვეტენ ისინი და რაში უნდა გამოვიყენოთ, ხო? თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ გამოსახულებას, სადაც შექმნილი მაქვს სამი ცვლადი, int a, b და c. a-ის და b-ის ასე ვთქვათ, კონსოლიდან შემოყავს მომხმარებელს, ხოლო აი a-ის და b-ის ჯამს ვინახავს c ცვლადში. იმის ქვევით კი ეს ამ c-ს ვბეჭდავ კონსოლში. და თუ გავუშვებ ამ პროგრამას და ვინახავ, რომ ეს არის ელემენტარული კალკულატორი, რომელიც უბრალოდ ორ შემოყვანილ რესურსს ერთმანეთს უმატებს. ხო, თუ შემოვყვანო 20-ს, შედეგად მივიღებ 30-ს. მოდი ახლა წარმოვიდგინოთ, რომ ეს არ არის ესეთი მარტივი რაღაცა, ხო? წარმოვიდგინოთ, რომ ვითომ აი ეს არის რაღაცა სერიოზული ფორმულა, რომელიც ჩვენ მივიღეთ, ასე ვთქვათ, შეკვეთის სახით, ჩვენ ასე ვთქვათ, გამოვიგონეთ ეს ფორმულა, აქ რეალურად ვითომ დიდი კოდი წერია, ხო? და ეს აი ამ
გამოსახულება თვითონ არის ძალიან გადამწყვეტი რაღაცა და მნიშვნელოვანი ნაწილი არის ჩვენი კოდისა, რომელიც რამდენჯერმე უნდა შესრულდეს. ანუ აი ეს შეკრების ოპერაცია რამდენჯერმე უნდა სადაც დაგჭირდება, იქ უნდა გამოვიტანო და ხშირად დაგჭირდება ხოლმე. Ну, გარდა ამისა, წარმოვიდგინოთ, რომ ვითომ აი ჩვენ კოდში რაღაცა იბეჭდება ამ console write line-ში აქ რაღაცა აი ესეთი ხაზები დაუბეჭდოთ. ვითომ სხვა რაღაცეების წერია ბევრი და აი ეს ჩვენი გამოსახულება რეალურად აი ესა არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. და ხშირად გვინდა რომ იგი გამოვიყენოთ. როგორ უნდა მოვიქცეთ ასეთ შემთხვევაში? ხო, როგორ უნდა მოვიქცეთ და ალბათ გაგეცინებათ ამ შეკითხვაზე და მიხვდებით რომ ახლა ერთხელ დავწერე ეს ფორმულა მოვიგონე უკვე. და ახლა ხوار დავიწყებ რაღაცების მოგონება საუდგები და დავაკოპირებ ამ ჩემ კოდს. კოდის იმ ნაწილში, უბრალოდ პროგრამის იმ ნაწილში, როცა დამჭირდება და რამდენჯერაც დამჭირდება და შესაბამისად ყოველ ჯერზე ესე ავდგები, დავაკოპირებ და გამოვიყენებ ხოლმე. ეხლა თუ აი ჩვენ დაკოპირებულს აი ამას რაც აქ არის გავუშვებ აი ორჯერ დავაკოპირებ მაგალითად, ხო? ეხლა თუ ამას გავუშვებ ჩვეულებრივად იმუშავებს, ხო? შევიგროვებ, მიუმატებს, შესრულდება იმდენჯერ, რამდენჯერაც დაკოპირებული მაქვს, ხო? და ესე ყოველ ახალ გაშვებაზე შემეძლება რომ ესე რაღაცა სხვადასხვა რიცხვები შემოვიყვანო, ხო? ანუ 3-ჯერ შემიძლია რომ რაღაც სხვადასხვა რიცხვები შემოვიყვანო და ეს გადგება და ავტომატურად დამithვლის აი ამ რიცხვების ჯამს. ხო, კი ბატონო, ყველაფერი მუშაობს, მაგრამ ალბათ მიხვდით ახლა თქვენს, რომ ეს ამდენჯერ რომ ვაკოპირებ ამ კოდს და რეალურად ამ კოდის შიგნით თვითონ არაფერს არ ვცვლი, ეს მაინდა-მაინც კარგი არ არის. ხვდებით ალბათ, იმიტომ რომ ჯერ ერთი ჩემი კოდის მოცულობა იზრდება და მეორე იზრდება რისი გულისთვის. მოცულობასაც რო თავი დავანებოთ, ანუ არაფერს არ ვცვლი ამ კოდში და უბრალოდ copy paste-ში იზრდება ეს ჩვენი კოდის მოცულობა. ეს არის ტყუილად დახარჯული რესურსი, რომელსაც ჩვენ ტყუილად გამოვიყენებთ აი ამ რესურსს, ხო? აი ამ ჩვენი კოდის რესურსს, ჩვენი პროგრამის რესურსს, ასე ვთქვათ, ფლანგავთ, იმიტომ რომ ვაკეთებთ copy paste-ს იმის მაგივრად, რომ რაღაცა უფრო ელეგანტური გადაწყვეტილება მოვიგონოთ. ხო, პლუს კიდე ახლა დაუშვათ ეს ჩვენი შემკვეთი, რომლისთვისაც ჩვენ აი ამ პროგრამას ვწერთ, მოდის და გვეუბნება, რომ ეხა ეს ფორმულა კი კაია, ყოჩაღ რო გააკეთე, კარგად მუშაობს, მაგრამ მე მინდა რომ შიგნით რაღაცები შევცვალო. რაღაცა პირობა ამ ფორმულისა უნდა შეიცვალოს. და ეხლა მიმატების მაგივრად მეუბნება, რომ მიდით და დაწერე გამრავლებაო, ხო? შესაბამისად, გასაგებია რაც უნდა გავაკეთოთ. სადაც წერია ეს ჩვენი მიმატების კოდი, სათითაოდ ყველას უნდა მივაკითხოთ ხელით და აი ეს მიმატებები უნდა ავდგეთ და გამრავლებებად გადავაკეთოთ. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ აქ რეალურად ძალიან დიდი კოდი წერია. ეხლა აი ბევრი კოდი წერია ძალიან და რა თქმა უნდა, იმასაც ხვდებით, რომ აი ესე ხელით მიკითხვა თითოეულ ადგილზე არის ანუ არარეალური. იმიტომ რომ ფიზიკურად შეიძლება ვერც ვიპოვოთ ის ადგილები, სადაც ყველგან გამოიყენეთ ეს ჩვენი კოდი, იმიტომ რომ ჩვენი კოდი ძალიან დიდია, გაიზარდა და საბოლოო ჯამში მივიღებთ არასასურველ შედეგს, ანუ არა იმ შედეგს, რომელიც უნდა მიგვეღო. შესაბამისად, აი ამ დუბლირებებს რო თავი ავარდოთ, ამისათვის ვიყენებთ ჩვენ მეთოდებს, რომელსაც ახლა შევქმნით. და რეალურად ეს მეთოდები იღებენ რაღაც პარამეტრებს და აი ამ მეთოდის ტანში, რომელსაც აი ხედავთ ნიმუშია, ხო? აი ამ მეთოდის ტანში ხდება უშუალოდ აი ჩვენი ლოგიკის რეალიზება, ანუ იმ კოდის იმ ლოგიკისა, რომელიც დაგვჭირდება, რომ რამდენჯერმე გავიმეოროთ. შესაბამისად, თუ ჩვენ გვჭირდება ამ კოდის რეალიზაციის შეცვლა, ამას შევცვლით მხოლოდ ერთხელ, ანუ ჯერ ჩვენ კოდს დავწერთ მეთოდში და შემდეგ აი ამ მეთოდის სახელს ვიყენებთ ამ მეთოდს ვიყენებთ კოდის სხვადასხვა მონაკვეთებში, ანუ იქ სადაც აი ეს ჩვენი კოდის ლოგიკა დუბლირდება, ანუ მეორდება. შესაბამისად, თუ აი ამ კოდის შიგნით რაღაცა ლოგიკა და მუშაობის პრინციპები შეიცვალება, რეალურად მისი შეცვლა გვიწევს მხოლოდ ერთხელ. იმავე მეთოდში მივაკითხავთ, შევცვლით და შესაბამისად ყველგან
ეს შეცვლილი კოდი დაბრუნდება და გააგრძელებს ჩვეულებრივად მუშაობას. შესაბამისად არის დუბლირებული რაც არის, მოდი წავშალოთ. და აი აქ აღწერილი გვაქვს შაბლონი თუ როგორ უნდა შევქმნათ ჩვენი მეთოდი. მოდი ახლა ეს შაბლონი ცოტა უფრო დეტალურად განვიხილოთ და შემდეგ შევქმნათ ჩვენი მეთოდი უშუალოდ ამ მაგალითის საფუძველზე. პირველი რასაც ხედავთ ჩვენს შაბლონში, ანუ რაც უნდა აღწეროთ, როდესაც ვიწყებთ მეთოდის აღწერას, ეს არის წვდომის მოდიფიკატორი. ჯერჯერობით ჩვენ წვდომის მოდიფიკატორი არ ვიცით რა არის და სიმართლე თუ გითხრათ, ჯერჯერობით არ გვჭირდება ამის ცოდნა. წვდომის მოდიფიკატორებს დეტალურად განვიხილავთ მაშინ, როდესაც გადავალთ უკვე ობიექტზე ორიენტირებულ პროგრამირებაზე და დავასრულეთ პროცედურულს. ეს უკვე მალე იქნება, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ ბევრ თემას უკვე შევეხეთ. მაგრამ ჯერჯერობით წვდომის მოდიფიკატორი არ გავაღრმავოთ რა არის და რისთვის გამოიყენება. ქვემოთ თუ ჩავხედავთ, ჩვენ დავინახავთ მეთოდს, რომელიც უკვე დაწერილია და რომელიც გენერირდება დეფაულტად, როდესაც ჩვენ ვიწყებთ Visual Studio-ს, როდესაც ხსნით Visual Studio-ს. ამ მეთოდს ეწოდება main მეთოდი. თუ შევხედავთ სულ პირველად რა წერია main მეთოდში, ეს არის წვდომის მოდიფიკატორი. ანუ main მეთოდი იყენებს წვდომის მოდიფიკატორს statics. სტატიკი ეს არის წვდომის მოდიფიკატორის ერთ-ერთი სახეობა და წვდომის მოდიფიკატორები არსებობს რამდენიმე, ამაზე მოგვიანებით ვილაპარაკებთ და ჩვენც აი ჩვენი მეთოდის აღწერად, რომელიც გვინდა რომ დავწეროთ, გამოვიყენებთ სწორედ static modificator-ს. აქედან გამომდინარე დავწეროთ უბრალოდ static. ამით ეს ნაწილი შესრულებულია, ჩვენ ავარჩიეთ შესაბამისი წვდომის მოდიფიკატორი, რომელსაც გამოვიყენებთ აი ჩვენი მეთოდისათვის და ეს იქნება სტატიკი. აქედან გამომდინარე, აი აქ class პროგრამის ქვევით დავწეროთ სიტყვა static, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შესაბამისი წვდომის მოდიფიკატორი განვსაზღვრეთ ჩვენი მეთოდისათვის. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ static-ს არ დავწერთ, გამომდინარე ჩვენი პროგრამიდან, ჩვენ მომავალში ვერ შევძლებთ აი მეთოდის გამოყენებას, რომლის აღწერასაც ეხლა ვაპირებთ. აქედან გამომდინარე ვასკვნით, რომ აი static მეთოდი ამ შემთხვევაში, ან მხოლოდ ამ შემთხვევაში და არა ზოგადად, static მეთოდი დაწერა და მისი მითითება სავალდებულოა. კი ბატონო, ეს პირველი პარამეტრი განვსაზღვრეთ. შემდეგი რაც უნდა განსაზღვროთ, ეს არის დასაბრუნებელი ტიპი. რა არის ზოგადად დასაბრუნებელი ტიპი და რას წარმოადგენს? დასაბრუნებელი ტიპი წარმოადგენს მეთოდის მუშაობის შედეგს. ანუ იმ შედეგს, რა შედეგითაც სრულდება აი ამ ჩვენი მეთოდის მუშაობა, რომელსაც ახლა გავწერთ. ანუ რა შედეგით გვინდა რომ დასრულდეს. აღნიშნულ შემთხვევაში ჩვენ გვინდა რომ მოვახდინოთ ჩვენს მეთოდში აი ამ ლოგიკის რეალიზება, ხო? რომელიც უდრის აი ამას. ანუ რომელიც არის ეს c უდრის 100 + b. ამ მეთოდმა უნდა დააჯამოს ორი რიცხვი და შედეგად უნდა გამოვიდეს მესამე რიცხვი, ხო? ნუ მარტივია თუ ორ რიცხვს დავაჯამებთ, შედეგად უნდა მივიღოთ რაღაცა მესამე, ხო? აი ეს მესამე უნდა დაგვიბრუნოს ამ ჩვენმა მეთოდმა. შესაბამისად, აი ამ მეთოდის მუშაობის შედეგი, ანუ დასაბრუნებელი ტიპი, უნდა იყოს რაღაცა რიცხვი. ხომ ასეა? ანუ რაღაცა რიცხვითი მნიშვნელობა. ნუ ჩვენ ვიცით, რომ რიცხვითი მნიშვნელობის ტიპები არის ბევრი. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა დავაბრუნოთ მთელი რიცხვით მონაცემთა ტიპი. მთელი რიცხვთა მონაცემთა ტიპების ერთ-ერთი აღმნიშვნელი არის int-ი, ხო? რატომ int-ი? იმიტომ რომ აი ეს ორი რიცხვი, რომელსაც ჩვენ ვაჯამებთ, არის სწორედ int ტიპისა. აქედან გამომდინარე ვაბრუნებთ რაღაცა მთელ რიცხვს. შესაბამისად დასაბრუნებელ ტიპში უთითებთ იმ რიცხვით მონაცემთა ტიპს, რომელიც დაბრუნდება აი ამ ჩვენი ლოგიკის შესრულების შედეგად. ნუ აქედან დაბრუნდება მთელი რიცხვთა ტიპი, ამიტომ აი აქ დავწერთ int-ს. შემდეგ მოდის მეთოდის სახელი. ნუ მეთოდის სახელს ჩვენ ვიგონებთ ჩვენ თვითონ და რა სახელით გვინდა მეთოდს
შეგვიძლია ეს სახელი დავარქვათ. ისევე როგორც ვარქმევდით ცვლადებს სახელებს. მაგრამ როგორც წესი მეთოდების სახელების დარქმევას სახელებს ვარქმევთ დიდი ასოთი. ანუ პირველი ასო არის დიდი, ხო? თუ შევხედოთ main methods, აი m დიდი ასოთია დაწერილი, parse methods p დიდი ასოთი არის. თუნდაც აი writeLine მეთოდის შემთხვევაშიც აი ეს პირველი ასო w დიდი ასოთი იწერება. ეს რა თქმა უნდა ვალდებულება არ არის. ანუ ვალდებული არ ხართ რომ ესე გააკეთოთ, მაგრამ უბრალოდ მიღებული ესეა. აქედან გამომდინარე ჩვენს მეთოდს დავარქვათ ჩვენთვის სასურველი ნებისმიერი სახელი, რომელსაც დავიწყებთ დიდი ასოთი. თუ ცვლადებს ვარქმევდით პატარა ასოთი, გახსოვთ, აი მოდი ახლა მეთოდებს დავარქვათ დიდი ასოთი სახელი. სახელის დარქმევა მეთოდების შემთხვევაში ანალოგიურ ლოგიკას ექვემდებარება ისევე როგორც ცვლადების შემთხვევაში. ანუ ABC არ უნდა დავარქვა, ხო? ახლა უნდა დავარქვა რაღაცა ლოგიკური სახელი უნდა დავარქვა, ან ლოგიკური იმიდან გამომდინარე, რასაც აკეთებს ეს მეთოდი. ლოგიკური ქმედებიდან გამომდინარე. შესაბამისად, რადგან ჩვენი ეს მეთოდი აკეთებს ორი რიცხვის მისი, ასე ვთქვათ, აკეთებს ორი რიცხვის შეკრებას, კრებს ორ რიცხვს. ამიტომ მოდი ამ მეთოდს დავარქვათ summary, რომელიც ნიშნავს ჯამს. ხო, შეგიძლიათ ნებისმიერ სახელი დაარქვათ. ამის შემდეგ ხედავთ, რომ გახსნილია მრგვალი ფრჩხილები და ჩაწერილი არის პარამეტრები. ანუ ჩვენც უნდა გავხსნათ ამ ჩვენი მეთოდის შემთხვევაში მრგვალი ფრჩხილები და უნდა მივუთითოთ პარამეტრები ჩვენთვის სასურველი, მაგრამ პარამეტრების მითითება არ არის სავალდებულო პროცედურა. შეგვიძლია მივუთითოთ რაღაცა პარამეტრები, შეგვიძლია საერთოდ ცარიელი დავტოვოთ ეს მეთოდი. გამომდინარე იქიდან, თუ რას აკეთებს ეს ჩვენი მეთოდი და როგორ მუშაობს, რა მონაცემს ემუშავება, ჩვენ ან უთითებთ პარამეტრებს, ან არ უთითებთ. ჩვენ შემთხვევაში ჩვენი ფუნქცია აკეთებს ორი რიცხვის დაჯამებას, აქედან გამომდინარე, აი ამ პარამეტრებად მივცემთ ორ რიცხვს. და დავწეროთ ესე int a და int b. ანუ ის რიცხვების დაჯამებაც გვინდა რომ გააკეთოს. ხო, თუ დააკვირდებით, ხედავთ რომ პარამეტრები ერთმანეთისგან გამოყოფილი არის მძიმით და თითოეული პარამეტრის წინ შესაბამისი მონაცემის ტიპი არის მითითებული. ხო, ამის შემდეგ გვაქვს ფიგურული ფრჩხილები, ანუ გახსნის და დახურის ფიგურული ფრჩხილი. დავწეროთ ეს და ეს უკვე არის ჩვენი მეთოდის ტანი. და აი ამ ტანში უშუალოდ აი ამ ტანში იწერება ის ლოგიკა, რომელიც უნდა შესრულდეს ჩვენი მეთოდის გამოძახებისას. ანუ აი ეს ლოგიკა a + b. ანუ ორი რიცხვის ჯამი. აქედან გამომდინარე აი ამ ტანში დავწეროთ a + b. ეს მოგცემს ორი რიცხვის ჯამს, მაგრამ ჩვენ ეს ორი რიცხვის ჯამი სადღაც უნდა შევინახოთ, ამიტომ გამოვაცხადოთ იმის წინ ახალი ცვლადი int result-ი, ანუ შედეგის ცვლადი და იქ შევინახოთ აი ამ a + b-სგან დაბრუნებული შედეგი. ხო, კი ბატონო, ყველაფერი გვაქვს, ყველაფერი მუშაობს, მაგრამ ხედავთ რომ ეს ჩვენი მეთოდი წითლდება. დავდგეთ მოდი ერორებზე და წავიკითხოთ რატომ წითლდება ეს ჩვენი მეთოდი. ეს ერორი გვეუბნება რომ აი ეს შენი მეთოდი არ აბრუნებს არაფერ მნიშვნელობას. რას ნიშნავს ახლა მნიშვნელობის დაბრუნება? ჩვენ კი ეს ორი რიცხვი შევკრიბეთ და შედეგი დავიმახსოვრეთ ამ რეზალტში. მაგრამ იმისთვის რომ გამოვიყენოთ აი ეს დაბრუნებული შედეგი ჩვენი სურვილის მიხედვით, ჩვენ ამ შემთხვევაში აუცილებელია რომ ეს შედეგი დავაბრუნოთ. იმისათვის რომ დავაბრუნოთ ამ მეთოდიდან, ანუ გამოდის რომ აი ეს მეთოდის შიგნით გაკეთებული რაღაცა გამოსახულება, შესრულებული რაღაცა გამოსახულების შედეგი ჩვენ ამ მეთოდს უნდა გამოვართვათ. იმისთვის რომ შემდეგ ჩვენი სურვილის რიგი გამოვიყენოთ. როგორ გამოვართვათ ჩვენს მეთოდს ეს შედეგი? ამისათვის გვჭირდება დარეზერვებული სიტყვა return, რომელიც ინგლისურად ნიშნავს დაბრუნებას. როდესაც დავწერთ returns, მას გვერდზე უნდა მივუთითოთ ის თუ რისი დაბრუნებას გვსურს. ამ შემთხვევაში ჩვენ გვსურს result-ის დაბრუნება, ანუ შედეგის დაბრუნება. დავწერთ result, დავსვათ წერტილმძიმეს,
ხედავთ რომ error-ის ჩაქრა და ეს ჩვენი მეთოდი უკვე სრულფასოვან მდგომარეობაში იმყოფება. ანუ მუშაობს სწორად. ეხლა დავუკვირდით დასაბრუნებელი ტიპი, რომელიც ჩვენ მივუთითეთ თავიდან, ეს არის int-ი, ანუ მთელი რიცხვი. შესაბამისად, ის ტიპი, რომელიც ბრუნდება, ანუ result-ის საბოლოო ტიპიც უნდა იყოს int-ი. ანუ ეს ორი ტიპი ერთმანეთთან უნდა მოდიოდეს თანხვედრაში. რადგან ჩვენი მეთოდი დასაბრუნებელი ტიპი არის int-ი, ის აუცილებლად return-ის შემდეგ უნდა ეწეროს int მნიშვნელობა. თუ მე დავწერ რაიმე სხვა მონაცემთა ტიპს, მაგალითად doubles ან floats, ხო? და ანუ ეს ტიპი, რომელსაც ვაბრუნებ, იქნება განსხვავებული აი ამ საწყისად მითითებული დასაბრუნებელი ტიპისგან, ჩვენი მეთოდი უბრალოდ არ იმუშავებს. აქედან გამომდინარე, აუცილებელი პარამეტრი არის ის, რომ თუ ჩვენი მეთოდი რაღაცას აბრუნებს, და ჩვენ აუცილებლად უნდა გავუწეროთ რას აბრუნებს წინასწარ, ანუ თუ მთელ რიცხვს აბრუნებს, თუ წერს რომ მთელ რიცხვს აბრუნებს, საბოლოოდ მან უნდა დააბრუნოს მთელი რიცხვი. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენი მეთოდი უბრალოდ არ გაეშვება და მოხდება error-ი. ხო, ჩვენ შევქმნით მეთოდი, ჩვეულებრივად მუშაობს ეს მეთოდი, როგორც უნდა მუშაობდეს, აბრუნებს ჩვენთვის სასურველ ტიპს, შევქმნით, მაგრამ არასად არ გამოგვიყენებია. მოდი ახლა გამოვიყენოთ ჩვენს პროგრამაში აი ეს ჩვენი მეთოდი, რომელიც გარეთ არის შექმნილი, ხო, აი main მეთოდის გარეთ შეიქმნა. მოდი ჩვენ ვიცით ეს მეთოდი აჯამებს ორ რიცხვს, შესაბამისად ეს მეთოდი უნდა გამოვიყენოთ იქ, იმ ადგილზე, სადაც ხდება ორი რიცხვის დაჯავება. სად ხდება ჩვენთან ორი რიცხვის დაჯავება? ხდება აქ, ანუ c უდრის a + b, სადაც წერია, აი ამას უბრალოდ გადავაკეთებთ ჩვენს მეთოდად. აი ამის მაგივრად დავწერთ ჩვენს მეთოდს summary-ს და გავხსნით ფრჩხილებს. გავხსნით ფრჩხილებს, იმიტომ რომ ორი ტიპი უნდა მივცეთ, ხო? ჩვენ ისე დავწერთ ეს მეთოდი, რომ ორ ტიპს იღებს, a-ს და b-ს. აქედან გამომდინარე, ჩვენგან ელოდება a-ს და b-ს ტიპს, ანუ ორი მთელი რიცხვი უნდა მივცეთ. აი ამ ფრჩხილებში გადავცემთ a-ს და b-ს, ანუ აი ამ a-ს და b-ს, რომელიც კონსოლში შემოყავს მომხმარებელს თავისი ხელით. და всё. ანუ ეს ფუნქცია მუშაობს ისე, როგორც უნდა მუშაობდეს. ეხლა უკვე ეს დააბრუნებს აი ამ ორი რიცხვის შედეგს, ჯამის შედეგს და ჩვენ შევძლებთ აი ამ შედეგის გამოყენებას. ხო, ანუ როგორ გამოვიყენოთ ახლა ეს ჩვენი შედეგი. ჩვენ ვიცით რომ ჩვენ აი ამ წეღან, სანამ აი მეთოდს დავწერდით, a-ს და b-ს ჯამს ვინახავდით მესამე ცვლადში, რომელსაც ქვია c. ეხლა ვხედავთ, რომ აი c-ც არიელია, შესაბამისად აი console write line-ში როცა ვბეჭდავთ c-ს, იბეჭდება error-ი, ხო? იმიტომ რომ ეს c, ანუ ამ c-ში არაფერი მნიშვნელობა არ არის შენახული. იქიდან გამომდინარე, რომ ეს c არის int ტიპის და აი ეს ჩვენი summary-ს მეთოდიც აბრუნებს int ტიპს. ჩვენ შევძლებთ აი ამ c-ს ცვლადში პირდაპირ დავიმახსოვროთ აი ამ summary-ს მიერ დაბრუნებული შედეგი. ამიტომ დავწეროთ c უდრის აი ამ summary-ს მნიშვნელობას, ხო? აქედან გამომდინარე, ვხედავთ, რომ error-ი გაქრა, ანუ ყველაფერი სწორად მუშაობს და ეხლა ეს მეთოდი ზუსტად იდენტურად იმუშავებს ჩვენ წეღანდელი ჩაწერილი ასე ვთქვათ გამოსახულებისა, რომელიც წეღან გვეწერა a + b. შედეგად დავუბეჭდავთ c-ს და მივიღებთ სასურველ მნიშვნელობას. მოდი გავუშვათ და ვნახოთ. თუ დავუშვათ პირველ პარამეტრად, მე გადავცემ 5-იანს, მეორე პარამეტრად გადავცემ 3-იანს, ხედავთ რომ შედეგად დაიბეჭდება შედეგი 8. ანუ ყველაფერი მუშაობს სწორად. ეხლა უკვე შემიძლია იმ კოდის ნებისმიერ წერტილში, სადაც დამჭირდება ორი რიცხვის შეკრება, გამოვიყენო მეთოდის summary, რომელიც მე თვითონ დავწერე და გადავცე მას ორი რაიმე მნიშვნელობა და ის დააბრუნებს ჩემთვის სასურველ შედეგს. და არა ხელით ვწერო რაღაცეები, ვახარდკოდო კოდში a + b და ასე შემდეგ. და მთავარი უპირატესობა რაც არის, იმ შემთხვევაში თუ ჩემი შეკრების ლოგიკა შეიცვლება და როგორც წეღან განვიხილეთ, უკვე მომინდება არა ორი რიცხვის შეკრება, არამედ გამრავლება, სათითაოდ აღარ დამჭირდება რომ მივადგე კოდის ყველა ნაწილს, როგორც წეღან ნახეთ, არამედ საკმარისი იქნება უბრალოდ მოვძებნო ჩემი summary, რომელიც ორ რიცხვს აჯამებს და აი ეს პლუსი გადავაკეთო გამრავლებად და უკვე ეს ჩემი მეთოდი უკვე ორ რიცხვს კი აღარ დააჯამებს,
არამედ ორ რიცხვს გაამრავლებს და ავტომატურად ეს მიმატება ჩანაცვლდება გამრავლებით კოდის ყველა იმ ნაწილში, სადაც ეს მეთოდი მაქვს გამოყენებული. მაგალითად, აქ თუ ახლა გავუშვებ ჩემ პროგრამას და გადავცემ მნიშვნელობად 300-ს და 500-ს, უკვე შედეგად მივიღებ 15-ს. ანუ 3x15, 3x5 შედეგად მომცემს 15-ს. და თავადაც ხვდებით, რომ ესეთი ჩანაწერი რამდენად ამოკლებს და აპატარავებს ჩვენს კოდს. მოდი ეს გამრავლება ისევ პლუსად გადავაკეთოთ და სხვა რაღაცებსაც შევხედოთ. ხო, პირველ რიგში ახლა რაც გაგიჩნდათ ალბათ პირველ შეკითხვას და რაზეც უნდა გამომახვილოთ ყურადღება არის შემდეგი რაღაცა. ჩვენ ეს summary მეთოდი დავწერეთ main-ის გარეთ. რეალურად ჩვენი კურსის განმავლობაში პირველად გავცდით ამ main-ის საზღვრებს. ამ main-ის scope-ების გარეთ კოდი პირველად დავწერეთ. ეხლა ბუნებრივია თქვენ გაგიჩნდებათ შეკითხვა, რა თანმიმდევრობით შესრულდება ეს კოდი. ჩვენ ვიცით, რომ კოდი სრულდება ზევიდან ქვევით, ანუ რა წერია ზევით, სრულდება ჯერის, ხოლო შემდეგ სრულდება ქვემოთ დაწერილები, ხო? მაგრამ ჩვენ ასევე ისიც ვიცით, რომ ეს main-ი არის შემოსასვლელი წერტილი ჩვენს კოდში, ჩვენს პროგრამაში, ნებისმიერ პროგრამაში შესასვლელი წერტილი არის ეს main მეთოდი. ანუ ჩვენ როგორც არ უნდა გავუშვათ ეს პროგრამა, რამდენი რაღაცაც არ უნდა გვეწეროს main-ის გარეთ, ჩვენ ამ გაშვების მომენტში, როცა უშვებთ ჩვენს პროგრამას, აუცილებლად ჩვენი დებაგერი მოადგება main მეთოდს ნებისმიერ შემთხვევაში. აქედან გამომდინარე, პირველად შევთანხმდით, რომ აუცილებლად შემოვა ეს main, შესრულდება ეს main-ი, ცხადია ლაპარაკი მაგ კონსოლურ პროგრამებზე, ხო? პრინციპი სხვა პროგრამებშიც იგივე არის, მაგრამ იქ ცოტა სხვანაირად არის და ამან არ დაგაბრუნოთ. ანუ ჩვენ საუბრობთ კონსოლის გარემოზე ჯერ კიდევ და საუბრობთ კონსოლური ტიპის აპლიკაციებზე. აქედან გამომდინარე, ნებისმიერ კონსოლურ აპლიკაციაში C#-ზე შესასვლელი წერტილი არის main-ი. ჩვენ როგორც არ უნდა ვატრიალოთ ეს ჩვენი კოდი, როგორც არ უნდა დავწეროთ, როცა გავუშვებთ და როცა პროგრამა ჩაიშვება, პირველ რიგში ჩვენი დებაგერი მოაკითხავს ამ ჩვენს main-ს. და ამიტომ მოდი პირველად სადაც მოკითხავს, იქ დავსვათ დებაგერი და გაჩერების წერტილი. main-თან დავსვათ წერტილი და შემდეგ დავდგეთ და ამ ჩვენს მეთოდთანაც დავსვათ დებაგერი, ხო, გაჩერების წერტილი. მოდი ახლა გავუშვათ ჩვენი პროგრამა და მივყვეთ თანმიმდევრულად რა გზას გაივლის ჩვენი კოდი. ხო, ვიცით, რომ კითხულობ ზევიდან ქვევით. შემოვიდა main-ში, დახვდა რაღაცა სვლადები, შემდეგ შევიდა და A-ში წერია console readline, ხო? ანუ ახლა თუ გადავალთ ერთი ნაბიჯით წინ, უნდა ელოდება ჩვენგან რაღაცა რიცხვის შემოყვანას. შევიყვანე რიცხვი 8-იანი მაგალითად. შევიყვანე, გადავედი, შემოვიდა და ელოდება მეორე რიცხვი შევიყვანე 2-იანი. შემდეგ მიადგა ამ ჩვენ მეთოდს, main-ის შიგნით დაწერილ summary-ს, ხო, რომელიც გამოვიყენეთ. ეხლა რას იზავს თქვენი აზრით? გადავედით ერთი ნაბიჯით წინ და ხედავთ ჩვენი ეს ყვითელი ის არის ახტა ზევით. შესაბამისად მიაკითხა ამ ჩვენ summary მეთოდს. ანუ ამ ჩვენი main-იდან გამოვიდა და ასე ვთქვათ, ავიდა ზევით. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ეს summary მეთოდი გვეწერებოდა ქვევით, ანუ class პროგრამში ისევ. მაგრამ აქ ქვევით. და თუ ჩვენ დებაგერს დავსვათ აქ, ანუ ამით გაჩვენებთ, რომ ესეც შეიძლება. მოხდებოდა აბსოლუტურად იგივე. თუ გავუშვებდი ჯერ ისევ მიაკითხავდა main-ს. შემდეგ გადავიდოდი ერთი ნაბიჯით წინ და კონსოლში ჩავწერდი რაღაცა რიცხვს, ისევ 8-იანს დავუშვათ. გადავიდოდი, შევიყვანდი ისევ 3-იანს, ხო, არ აქვს მნიშვნელობა. მივიდოდა ისევ summary მეთოდთან. როგორც კი გადავიდოდი შემდეგ ნაბიჯზე, ხედავთ, რომ ისევ ახლა უკვე ქვევით ჩამოხდება ეს ჩვენი ის არის. ანუ არ აქვს მნიშვნელობა, ზევით გიწერია თუ ქვევით წერია ეს ჩვენი მეთოდი. ყველა ვარიანტში, როდესაც აქ შეხვდება summary მეთოდი, ეს ჩვენი კომპილერი შეეშვება ამ ჩვენ main-ში, ასე ვთქვათ, მუშაობას და ჩამოაკითხავს იმ მეთოდს
რომელიც აი აქ წერია, ანუ წერია კოდის გარეთ. არა აქვს მნიშვნელობა აქ ახლა ბევრი მეთოდი რომც მეწეროს, ეს სამერისნაირი სხვადასხვა მეთოდები რომ მეწეროს, თითოეულს მოაკითხავს თანმიმდევრობით. მოაკითხავს იქიდან გამომდინარე პირველად აი ამ main-ში რომელი მეთოდიც შეხვდება. როგორც კი მოაკითხავს აი ამ მეთოდს, უკვე შემოდის შიგნით, ხო? შემოვიდა შიგნით და ხედავთ რომ აი ეს რეზალტი ჯერჯერობით 0-ია, მაგრამ ეს a-ის მნიშვნელობა არის 8-იანი, ანუ გადაცემული პარამეტრების მნიშვნელობა არის 8-იანი და b-ის მნიშვნელობა არის 3-იანი. ხო, მოდი რეზალტის მნიშვნელობაც გამოვიტანოთ. ჯერჯერობით რეზალტის მნიშვნელობა 0-ია. იმიტომ რომ ჯერ რეზალტი, ანუ შედეგი, ანუ ამათი ჯამი არ შესრულებულა. ეს ამ რეზალტმა უნდა აიღოს a-ის და b-ის ჯამი. შესაბამისად, თუ გადავალთ ერთი ნაბიჯის წინ, უკვე დავინახავთ, რომ რეზალტის შედეგი გახდება 11. როგორც კი შესრულდება აი ეს return result-ი, ანუ ეს მეთოდი დააბრუნებს უკვე აი ამ შედეგს, აი ეს მეთოდი წყვეტს მუშაობას და დავუკვირდით ახლა ისევ აი ეს ყვითელი ის არის ბრუნდება ისევ აი აქ. ისევ აი ამ main მეთოდში იმ ადგილზე, სადაც ჩვენ აი ამ summary მეთოდს ვიყენებთ. ანუ ჩვენს მიერ დაწერილ მეთოდს ვიყენებთ. და ამის შემდეგ თუ მივიტანთ C-სთან ჩვენს მაუსს, დავინახავთ, რომ ასე ვთქვათ, აი ამ C-ში ჩაჯდება ის მნიშვნელობა, რომელიც აი ამ ორი გადაცემული რიცხვის შეკრების შედეგად იქნა მიღებული. ამ შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში ეს არის რიცხვი 11. ამის შემდეგ აგრძელებს main-ში გზას და შეხვდება შემდეგი ბრძანება console write line C, რომელიც ეუბნება რომ დაბეჭდა CO. ამის შემდეგ თუ შევხედავთ კონსოლს, აგერ კი ბატონო შეასრულებს ამ ბრძანებასაც და დაბეჭდავს მნიშვნელობა C-ს. ხო, შემდეგ დაბეჭდავს ორცალ ხაზს, თუ რამდენი ხაზიც არის აქ და დაასრულებს ეს ჩვენი პროგრამა ესე მუშაობას. ანუ აი ამით ვნახეთ თანმიმდევრობა თუ როგორ აკითხავს და რა მომენტში აკითხავს აი ეს ჩვენს აი ამ დაწერილ მეთოდს, რომელიც დაწერილი არის main-ის გარეთ. დაწერილი არის main-ის ფარგლებს გარეთ. და ანუ საინტერესო იყო ეს იმ მხრივ, იმიტომ რომ ჩვენ პირველად შევეხეთ ისეთ, ასე ვთქვათ, მნიშვნელობას, რომელიც main-ის ფარგლებში არ არის დაწერილი. ხო, მოდი ეს summary ისე მოვიტანოთ C-ვით და ვნახოთ კიდე ერთი მომენტი. აი ამ შედეგის მისაღებად მე შევქმენი ახალი ცვლადი, რომელსაც დავარქვი result-ი. რეალურად ესეთ მარტივი გამოსახულების დაწერის შემთხვევაში აი ამ ახალი ცვლადის შექმნის აუცილებლობა არ არის. ამიტომ მე პირდაპირ შემიძლია დავწერო return a plus b. და ეს მეთოდი იმუშავებს ზუსტად ისე, როგორც მუშაობდა წერა. ანუ თუ გავუშვებთ ახლა კოდს და ავიღებთ ორცალ რიცხვს, მაგალითად 7 და 7, ეს ისევ დააბრუნებს 14. ანუ ჩვეულებრივად იმუშავებს ისევე, როგორც მუშაობდა მიუხედავად იმისა, აი აქ მე int result-ი მიწერია თუ არა. კიდე ერთი მნიშვნელოვანი მომენტი. ეხლა ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენს main-ში ჩვენ ცვლადებს ქვია იგივე სახელები, რაც ქვია ამ ჩვენს summary მეთოდის პარამეტრებში. ანუ a და b. ამის ვალდებულება არანაირად არ არსებობს. შემიძლია int აი ამ ფრჩხილებში, summary-ის ფრჩხილებში პარამეტრებად გადაცემულ მონაცემებს საერთოდ სხვა სახელები ერქვას და აი აქ მეთოდში რა სახელების რა ცვლადებსაც ვიყენებ, იმას სხვა სახელები ერქვას. მაგალითად, მე თუ დავწერ გადავაკეთებ აი ამ ჩემ int a-ს გადავაკეთებ, დავარქვე მაგალითად first value და აი ამას თუ b-ს გადავაკეთებ, დავარქვე second value და აი ამ ჩემ return-ში first values და second values შევგრიბავ და არა a და b-ს, ხედავთ რომ error-ი არ არის. ანუ არაფერი არასწორად არ გამიკეთებია. ყველაფერი გავაკეთე ისე როგორც უნდა მუშაობდეს და თუ გავუშვებ აი ესეთ პროგრამას, თუ 7-იანს და 7-იანს მივიცემ ისევ დააბრუნებს ისევ შედეგად 14, ხო? ანუ არაფერი პრობლემა არ არის. აქედან დასკვნა ის არის, რომ აი ამ
პარამეტრების სიცოცხლის უნარიანობა შემოიფარგლება მხოლოდ აი ამ summary მეთოდის შიგნით და არანაირად არ არის დამოკიდებული main-ში გადაცემულ მონაცემზე. ხო, გარდა იმისა, რაც ჩვენ ახლა განვიხილეთ, აქამდე რაც განვიხილეთ, ვფიქრობ კიდე ერთხელ უნდა გადავავლოთ თვალინო, უნდა განვიხილოთ დასაბრუნებელი ტიპი, ის ტიპი, რომელსაც ეს ჩვენი მეთოდი აბრუნებს და აგრეთვე პარამეტრები, რომელსაც ეს ჩვენი მეთოდი იღებს. ხო, ჩვენ შემთხვევაში დავინახეთ, რომ ეს ჩვენი მეთოდი აბრუნებს მთელ რიცხვთა ტიპს. ამას შეუძლია დააბრუნოს მთელი რიცხვები, შეუძლია დააბრუნოს აწილადი რიცხვები, double float-ი, შეუძლია დააბრუნოს string-ი, char-ი, ყველაფერი შეუძლია დააბრუნოს, რამდენი მონაცემთა ტიპიც არსებობს პროგრამირების ენა C#-ში, იმდენი მონაცემის დაბრუნება შეუძლია ამ მეთოდებს ზოგადად. ხო, მაგრამ არსებობს ასე ვთქვათ გამონაკლისის შემთხვევებიც, თლად გამონაკლისს ვერ დავარქვი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გამოყენებადი არის ეს მეთოდი, ეს ასეთი მიდგომა, რომ მეთოდს საერთოდ შეუძლია არაფერი არ დააბრუნოს. ანუ ეს return-ი საერთოდ არ სჭირდებოდეს. აი ამ return-ის გამოყენება საერთოდ არ სჭირდებოდეს. შესაბამისად, არაფრის დაბრუნების საჭიროება არ ქონდეს ამ ჩვენს მეთოდს. ამის ყველაზე მარტივი მაგალითი არის console class-ის მეთოდი writeLine. ხო, დააკვირდით ახლა რა ტიპია writeLine-ი. ჩვენ გადავცემთ writeLine-ის რაღაცა მეთოდს, რაღაცა პარამეტრს, უბრალოდ, როგორც აი ამ ჩვენს summary-ს გადავცემთ ორცალ პარამეტრს, ეგრეთ ვარიანტში გადავცემთ writeLine-ის რაღაცა ერთ პარამეტრს, ის აი ამ პარამეტრს რაღაცას უკეთებს შიგნით, არ ვიცით რას, და მის შედეგი გამოაქვს კონსოლში, ხო? ჩვენთვის. მაგრამ ეს writeLine-ი არ აბრუნებს მეთოდს, არ აბრუნებს არაფერს, მონაცემს. ეს return-ი არ ჭირდება ამ writeLine-ს და არც აქვს გაწერილი. ამიტომ თუ დავდგებით ამ ჩვენ writeLine-ზე, დავინახავთ, რომ დასაბრუნებელ ტიპში მას უწერია void-ი. void-ი ნიშნავს სიცარიელეს ინგლისურად. ამ შემთხვევაში პროგრამირების ენაში ამ ტერმინს void-ს ვიყენებთ მეთოდებთან იმ შემთხვევაში, თუ ეს მეთოდები არაფერს არ აბრუნებენ. როგორც მაგალითად writeLine. ჩვენი summary ვიცით, რომ აბრუნებს int-ს, writeLine-ი აბრუნებს void-ს. შესაბამისად, ეს void-ი, ეს სიტყვა void-ი შეგვიძლია გამოვიყენოთ აი აქ. ისეთ შემთხვევაში, თუ წერთ მეთოდს, რომელიც არ აბრუნებს არაფერს, ეს return-ი ფიზიკურად არ გააჩნია. მოდი ახლა შევქმნათ ჩვენ solution-ში ახალი პროექტი, რომ სუფთა კოდის წერა დავიწყოთ და არაფერმა ხელი არ შეგვიშალოს, ამიტომ დავდგეთ ჩვენ solution-ზე, დავარქვათ და შევქმნათ ახალი პროექტი, new project. დავარქვათ ამას second console app. და აი ამ ახალ პროექტში დავწეროთ ისეთი მეთოდი, რომელიც არაფერს არ დააბრუნებს, მაგრამ რაღაცას გააკეთებს, ხო? აიღებს პარამეტრს, რაღაცას გააკეთებს და მაგრამ შედეგად არაფერს არ დააბრუნებს. შეგახსენებთ, რომ C#-ენაში არ შეიძლება რომ მეთოდები დავწეროთ კლასის მიღმა, კლასის გარეთ ისინი არ შეიძლება რომ არსებობდეს, ამიტომ ჩვენს მეთოდს წერთ კლას პროგრამის scope-ებში. შეგვიძლია ამ მეთოდის წერა დავიწყოთ აი აქ, ზევით შეგვიძლია დავიწყოთ აი main-ის ქვევით, აქ. მოდი დავწეროთ ქვევით ამ შემთხვევაში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ესეც შეიძლება და ესეც აკეთებენ ხოლმე, ამიტომ თუ ვიღაცის დაწერილ კოდს ჩახედავთ და ეს მეთოდები, სტატიკური მეთოდები ქვევით იქნება დაწერილი, არ გაგიკვირდეთ. მთავარია რომ ის მოთავსებული იყოს, ასე ვთქვათ, რაღაცა კლასის შიგნით. ჩვენ შემთხვევაში ვწერთ program კლასის შიგნით. ხო, დავწეროთ static void-ი, void-ი როგორც გითხარით ნიშნავს ისეთი მეთოდების დასაბრუნებელი ტიპი არის, რომელიც ასე ვთქვათ არაფერს არ აბრუნებს, ხო, შესაბამისად ეს ჩვენი მეთოდი არაფერს არ დააბრუნებს. დავწეროთ static void და დავარქვათ ამ ჩვენ მეთოდს print line. გადაც გავხსნათ ფრჩხილები და პარამეტრებად ამ მეთოდს არაფერი არ გადავწყვეტ. ეს მეთოდი არის ისეთი ტიპის მეთოდი, რომელიც არც არაფერს იღებს პარამეტრად და არც არაფერს აბრუნებს. უბრალოდ თავისთვის რაღაცას აკეთებს.
და ამ ჩვენი print line-ის შიგნით დავწერთ console write line you called print line method. ესეთი ტექსტი გამოიტანოს იმან, ვინც ამ ჩვენს მეთოდს გამოიძახებს. ესეთი ტექსტს გამოუტანს, ხო? რომ შენ გამოიძახე print line მეთოდიო. ხო, და თუ ჩვენ main მეთოდში გამოიძახებთ ამ ჩვენ print line მეთოდს, დავსვათ ფრჩხილებს, Visual Studio ეგრევე გვანახობს, რომ ეს არის ცარიელი მეთოდი, ანუ არაფერს არ აბრუნებს და მისი ფიგურული ფრჩხილებიც ცარიელია, ანუ ფიგურული ფრჩხილები კი არა, ანუ მრგვალი ფრჩხილები ცარიელია, ანუ არაფერს არ აბრუნებს და პარამეტრსაც არ იღებსო. მაგრამ რაღაცას აკეთებს შიგნით, ასე ვთქვათ, იმისთვის რომ გავიგოთ თუ რას აკეთებს შიგნით, გავუშვათ და აი ეს მეთოდი დააბრუნებს აი ესეთ ტექსტს you called print line method. ხო, აი ესეთი მეთოდი არაფერს არ აბრუნებს და პარამეტრებშიც არაფერს არ იღებს. ხო, კიდე ერთი მომენტი, ანუ რაც მე თავიდან როცა ვსწავლობდი ამ თემებს, ცოტა არ მესმოდა. ეს იყო ესეთი რაღაც, ანუ აი ეს მეთოდი არაფერს არ აბრუნებს, არის void ტიპი. არაფერსაც არ იღებს, მაგრამ აი რაღაცას ხო აკეთებს. ანუ აი console write line-ში ხო წერს აი ამ რაღაცას ამ ტექსტს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის რაღაცა კონსოლში რაღაცას წერს და თითქოს ისე ჩანს, რომ ეს რაღაცას აბრუნებს, ეს რეალურად არ ნიშნავს იმას, რომ ეს მეთოდი რაღაცას აბრუნებს. იმისთვის, რომ მეთოდმა რაღაცა დააბრუნოს, მას აუცილებლად უნდა ჰქონდეს შესაბამისი ტიპი მითითებული და უნდა ჰქონდეს დარეზერვებული სიტყვა return-ი მითითებული, ხო? თუ მეთოდს არ აქვს return-ი, ის არაფერს არ აბრუნებს. და შესაბამისად, აი ამ მეთოდის შედეგს ჩვენ ვერასდროს ვერ მივწდებით. აი ამ მეთოდის შედეგზე, აი ამ print line-ის დაბრუნებულ შედეგზე, მე ვერასდროს ვერ ვიმუშავებ. მიუხედავად იმისა, რომ ჩანს, რომ თითქოს აი ეს მეთოდი რაღაცა string ტიპს აბრუნებს, ხო? იმიტომ რომ აი ეს ტექსტი, რომელიც აქ წერია, ეს არის string ფორმატში ჩაწერილი. რეალურად ეს ასე არ არის. მე რომ მომინდეს ახლა აი ამ string ტექსტის, აი ამ string-ის, აი თითქოს string-ის, აი ამ კონსოლში დაბეჭდილი ტექსტის სადმე შენახვა და დავუშვათ შევქმნა string ცვლადი a, რომელშიც შევინახავ აი ამ ჩვენ print line-ს, რეალურად ხედავთ, რომ აი გაწითლდება და მოხდება error-ი და თუ გადავალ error-ში, ეს მეტყვის, რომ cannot implicit convert type void to string. ანუ მეო void ტიპის მონაცემსო, ანუ სიცარიელეს ვერ შევინახავ, ვერ დავიმახსოვრებ string ტიპს, ვერ მივანიჭეფო რა. ანუ აქედან გამომდინარე, რადგან ეს ჩვენ აი ამას გავუშვებთ ხოლმე კონსოლში და დავინახავთ, რომ რაღაცა ტექსტი იბეჭდება, ეს არ ნიშნავს, რომ ამ კონსოლში რაღაცა ბრუნდება. რეალურად ეს არ ნიშნავს დაბრუნებას. დაბრუნება მოხდება მაშინ, მონაცემის დაბრუნება მოხდება მაშინ, თუ აქ ეწერება return ტიპი. აი ეს return ტიპი წარმოიდგინეთ, იქნება ფიზიკური, ის ექნება, მას ექნება ფიზიკური მნიშვნელობა, ფიზიკური, ასე ვთქვათ, მდგომარეობა და შემდეგ აი ფიზიკურ მდგომარეობაში არსებულ მონაცემზე შემიძლია მე ვიმუშაო. ის რომ აი კონსოლში რაღაცა ტექსტი იბეჭდება, ეს არ ნიშნავს იმას, რომ რეალურად ეს მონაცემი იდენტური არის იმ მონაცემისა, რომელიც მე მეთოდისგან მიბრუნდება return-ის შედეგად. ანუ აი ეს მინდა რომ გაიაზროთ რა. ანუ მე თუ დავწერე ხა ამ print line-ში, ხო, რომ console write line დავუშვათ რაღაცა ხუთიანი, ხო? ეს რო გავუშვა, ეს ხო ხუთიანი რეალურად ხო კი კონსოლში ჩანს, რომ ვითომ ხუთიანია, მაგრამ ეს ხუთიანი არ არის. ეს არის უბრალოდ კონსოლში ტექსტურად ჩაწერილი რაღაცა რიცხვი. ანალოგიური იქნება ესეთ შემთხვევაშიც, ხო, რომ მე რო ავდგე და აი ამ console write line-ში პირდაპირ რო ხუთიანი დავწერო, არა ტექსტურად, არამედ პირდაპირ ესე როგორც რიცხვი. ეს რო გავუშვა, ანალოგიურს დააბრუნებს, ესეც ხუთიანს დააბრუნებს, ხო? მაგრამ ამ ხუთიანს მე ვერაფერს ვერ ვუზავ. მე თუ მომინდება, რომ აი ეს მნიშვნელობა გავზარდო, ან აი ეს მნიშვნელობა სადღაც შევინახო და პირობითად შევინახო აი ეს int ტიპის ცვლადში, რაღაცა int a-ში, ხო, ისევ.
ეს ისევ გაწილდება და მეტყვის რომ მე void ტიპის მონაცემს int-ად ვერ შევინახავ. ანუ იმისთვის რომ მე ფიზიკურად მივიღო რაღაცა შედეგი, რაღაცა რიცხვი, ჩემი მეთოდი უნდა აბრუნებდეს იმ ტიპის მონაცემს. და იმისთვის რომ დააბრუნოს, მან უნდა გამოიყენოს აუცილებლად სიტყვა return. იმ შემთხვევაში თუ ეხლა მე console write line-ს წავუშვი და დავწერ returns, რო ეს მეთოდს ვეთყო დააბრუნე შენ ხუთიანი, ან როცა შენ გამოგიძახებენ, შენ დააბრუნე ხუთიანი. ეს return-ი არ იმუშავებს, იმიტომ რომ საწყის დასაბრუნებელ ტიპად მე მაქვს void-ი მითითებული და იმისთვის რომ დავაბრუნო ხუთიანი, უნდა მივუთითო მთელ რიცხვთა მონაცემთა ტიპი, ამ შემთხვევაში int-ი. აი უკვე ესეთი მონაცემს აქვს, ანუ ასე ვთქვათ, არსებობის საშუალება. ფიზიკურად არსებობს უკვე ესეთი მონაცემი და აი ეს უკვე არის სრულფასოვანი რიცხვითი მონაცემი, რომელსაც მე რაც მინდა ის შემიძლია რომ გავუკეთო. შემიძლია რომ აი ეს print line-ი, ანუ უკვე ხუთიანი დავიმახსოვრო a-ში, შემდეგ შემიძლია რომ ეს a++-ი დაუწერო, გავზარდო და მე დავუბეჭდო ეს a და არანაირად არ მეჭყუბება ჩემი Visual Studio ამაზე. თუ გავუშვებ, მივიღებ შედეგს 6-იანს, ხო? იმიტომ რომ ანუ ამოვიღე ხუთიანი, შევინახე რაღაცა a ცვლადში, შემდეგ ეს a ცვლადი გავზარდე და შემდეგ დავუბეჭდე გაზრდილი მნიშვნელობა და მივიღე შედეგად 6. დავინახეთ ჩვენ რომ აი ეს მინდა რომ დაინახოთ რა მაგალითებიდან გამომდინარე, რომ ანუ ის რომ კონსოლში რაღაცა იბეჭდება, სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ეს მონაცემი რეალურად არსებობს და ეს მონაცემი ბრუნდება. არა, ეს კონსოლში ბეჭდვა უბრალოდ ფორმა არის. გამოხატვის ფორმა არის, რომ ჩვენ ადამიანებმა რაღაცა ინფორმაცია ადვილად აღვიქვათ. და ეს კონსოლიც, ასე ვთქვათ, ერთგვარი მარტივი გრაფიკული გარემო არის სამუშაოდ. ადამიანებისთვის რეალურად პროგრამისტვის კონსოლში გამოტანილ მნიშვნელობას არანაირი აზრი არ აქვს. ამ კონსოლში ხომ მე რას დავბეჭდავ, ჩემ პროგრამაზე არანაირად არ ზემოქმედებს. თუ მე კონსოლში რაღაცის გამოტანა მინდა, ეს ისევ ჩემთვის მინდა რომ გამოვიტანო. და აი ეს პარალელი მინდა რომ კარგად გაიაზროთ, რომ არ შეგეშალოთ, რომ void ტიპს არ ეცადოთ, რომ რაღაცა მასზე რაღაცა манипуляციები მოახდინოთ და ასე შემდეგ. იმედია გასაგებად ახსენე და მიგახვედრეთ რაში მდგომარეობს აი ამ მნიშვნელობის დაბრუნების არსი, რომ თუ ვიყენებთ returns, აი ეს მონაცემი ფიზიკურად არსებობს. თუ უბრალოდ console write line-ში ვწერთ აი ამ ხუთიანს, ხო, როგორც წეღან მაგალითზე განახეთ. რეალურად ეს არ არსებობს და მას ფიზიკური, ასე ვთქვათ, არსებობის ლეგიტიმაცია არც გააჩნია. ხო, მოდი ხო ვცადოთ უბრალოდ შევხედოთ რა მოხდება თუ მე მეთოდს გამოვიძახებ კლასის გარეთ. დავინახოთ რომ ასე ვთქვათ ჩვენი Visual Studio აწითლებს და გვეუბნება რომ ასე არ შეიძლება, ანუ მეთოდი ყოველთვის გამოძახებული უნდა იყოს კლასის შიგნით. ვინც C++-დან მოვიდა და ეხა უსმენს ამ გაკვეთილს, შეიძლება ცოტა უჩვეულოა ის რომ მეთოდი ასე ვთქვათ აი main-ის ქვევით წერია. მაგრამ იმიტომ რომ როგორც წესი C++-ში ყოველთვის ზევით ვწერთ ხოლმე main მეთოდის ზევით. მაგრამ მე როგორც მახსოვს, მე მგონი იქაც შეიძლება და ქვევით დაწერა. აი არ ვიცი ზუსტად არ მახსოვს. ყოველ შემთხვევაში C#-ში გვაქვს ამის თავისუფლება, თუ გვინდა ზევით დავწერთ, თუ გვინდა ქვევით. ხო, ეს არ არის იმდენად მნიშვნელოვანი, მაგრამ მაინც გავამახვილოთ ყურადღება. დღეს შევეხეთ საბაზისო დონეზე ყველაფერს, რაც შეიძლებოდა რომ დაგჭირებოდა მეთოდების ცოდნასთან დაკავშირებით და მოდი ვფიქრობ ბევრი ინფორმაცია მივიღეთ დღეს. ამის გააზრება და გადახარშვას დრო დასჭირდება, ამიტომ ხელახლა უყურეთ ვიდეოს, გაიაზრეთ ყველაფერი, რაზეც საუბრობდით, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. მოდი ახლა მივხედოთ დავალებას, რომელიც შეგვიძლია რომ გექნებოდათ გასაკეთებლად სახლში. მოდი ვნახოთ რა დავალება მოვამზადე დღეს. და აი ორი დავალება, ანუ უნდა დაწეროთ ორი მეთოდი. პირველი
მეთოდი პირველი პირობა არის შემდეგი. მომხმარებელმა კონსოლიდან უნდა შემოიყვანოს ნებისმიერი მისთვის სასურველი ფრაზა. თქვენ უნდა დაწეროთ მეთოდი, რომელსაც გადასცემთ ამ ფრაზას და ის დააბრუნებს ამ ფრაზაში შემავალი ასოების რაოდენობას. ანუ სიგრძეს ჩვეულებრივად რა სიგრძესაც არის ეს ფრაზა. მეორე დაწერეთ მეთოდი, რომელსაც გადავცემთ რაიმე მთელ რიცხვს და იგი დააბრუნებს იმ ინდექსს, რომელზეც ეს ციფრია შენახული მასივში. იმ შემთხვევაში, თუ მასივში ეს რიცხვი არ მოიძებნება, შედეგად უნდა დაბრუნდეს -1. ანუ მე მგონი მარტივი არის და რაღაცა დამატებითი ახსნა არ ჭირდება, ანუ მე მგონი პირობა გასაგებია. რა ვიცი, დააპაუზეთ ვიდეო, მოიწერეთ ეს დავალებები თქვენთვის და ვიეცადეთ რომ დამოუკიდებლად გავაკეთოთ. შემდეგ გაკვეთილში მე, რა თქმა უნდა, ამ დავალებებს გავაკეთებ. მაგრამ, რა თქმა უნდა, ეს თქვენ უნდა გააკეთოთ დამოუკიდებლად, მე უბრალოდ შედეგს გაჩვენებთ ხოლმე, მე როგორ უნდა გაეკეთებინათ. ნუ მე არ უნდა დამელოდოთ ამ დავალების შესასრულებლად ეს თქვენი გასაკეთებელია. ხო, დავიცი, გრძელი ლექცია გამოგვივიდა საკმაოდ ბევრი ინფორმაცია მიიღეთ დღეს. ამიტომ მოდი დღეს დავასრულოთ და მომავალ შეხვედრამდე მადლობა ყურადღებისთვის.